მოგესალმებით, ბადნოვახტანგ. მადლობა რომ გვერთობით. თქვენმა ყოფილმა თანაგუნდელმა ზურა ჯაფარიძემ Facebook-ში დაწერა, რომ ის დატოვებს ამის შემდეგ პარლამენტს. თქვენი გეგმა და პოზიცია როგორია? გამარჯობათ, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მიუხედავად იმისა, რა განაცხადა ზურა ჯაფარიძემ, ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ქართული ოცნების ეს გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება არის მიმართული თვითონაც ამას აცხადებდნენ განცხადებაში ირაკლი კობახიძე. პოლარიზაციის მიმართული, ანუ დაპირისპირების მიმართული. ანუ თავად მიზანი რაც იყო შარმიშვილის დოკუმენტის ქვეყანაში დაპირისპირება შემცირებულიყო და მაშინ გაგახსენებთ, რომ პარლამენტი საერთოდ ერთპარტიული იყო და ამ დოკუმენტის შედეგად ჩვენ მივიღეთ მრავალპარტიული პარლამენტი, რომელმაც მოამზადა ახალი არჩევნები და ფაქტიურად მიღებული არის ახალი საარჩევნო კოდექსი. აი ამ ყველაფრის მიუხედავად ქართულმა ოცნებამ გამოაცხადა, რომ ჩვენთან, აი წერან გიორგის უსმენდი, ჩვენთან გიორგისთან სულ რაღაც 10% ყოფილვართ და ამიტომ მნიშვნელოვანი არ არის ჩვენთან შეთანხმება. და ჩვენგან ჩვენთან შეთანხმებიდან ის მარტივად შეიძლება გავიდეს. და ჩემი აზრით ეს არის შეურაცხყოფას ხარეების, ხელშეკრულების ხარეების. მე ახლა ზუსტად არ ვიცი როგორი პოზიცია ექნება თავად შუამავლებს. იგივე კომუნიკაცია. არა, ვერ მოვასწარით, უბრალოდ ჩვენ ერთმანეთსაც ახლა დაუკავშირდით პარტიისტებს სხვადასხვა პარტიას. და მართლა ძალიან საინტერესოა, როგორ განვითარდება მოვლენები ამ ვითარებაში, როგორი იქნება რეაქცია მაგალითად ამერიკის საელჩოსი ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორების. ოპოზიციის გეგმა და ნაბიჯები რა უნდა იყოს? მაგალითად, აი ზურა ჯაფარიძეზე კითხეთ, ხომ პარლამენტის დატოვება სწორი გადაწყვეტილებაა? მე დიდი ხანია ვერ ხვდები და არ ვიზიარებ თქო ზურა ჯაფარიძეს იმ გადაწყვეტილებებს, რომელსაც ის ბოლო პერიოდში იღებს. თუმცა მესამე მცდელობაა ზურა ჯაფარიძეს პარლამენტის დატოვების, რაც ბოლოს დიპატუნმა დინარაძემ განაცხადა, რომ თუ კიდევ ექნებოდა ზურა ჯაფარიძეს, შალვანათელაშვილს და ლაკა ხოშტარიას სურვილი პარლამენტის დატოვების, მათ დაუკმაყოფილებდათ ქართული ოცნება. ანუ ფაქტობრივად, ანუ ზურა ჯაფარიძის მიერ პარლამენტის დატოვება არაფერს არნიშნავს იმ ფონზე, როდესაც მას საკონსტიტუციო სარჩელი ჰქონდა და საერთოდ არ დადიოდა პარლამენტში. ანუ ეს ძალიან ნაკლები მნიშვნელოვანია იმ პრობლემასთან მიმართებაში, რომელიც ქართული ოცნება მახლობლად შექმნა. ეს არის ნაციონალურ მოძრაობასთან დაპირისპირება. იცით რა, აი გეგმებთან დაკავშირებით ჩვენ მოვისმინეთ ბრიფინგები აქვს სხვადასხვა პარტიას დანიშნული, ლელუმთხა რო კონსულტაციებს გაივლის. თუ ამ გადაწყვეტილებას მიიღებენ სხვა პოლიტიკური ძალებიც, აი შემთხვევაში, აი საერთო კონტექსტში რომ განვიხილოთ ოპოზიციის მხრიდან, ეს ნაბიჯი იქნება ახლა დროული და რაციონალური თვითმმართველობის არჩევნებამდე? რა ნაბიჯი უკაცრავ? თუ თქვა ზურა ჯაფარიძის გადაწყვეტილებას გაიზერებენ სხვა პოლიტიკური პარტიების ლიდერებიც. აა პარლამენტს დავტოვებთ თუ არა, კითხვა მასში მდგომარეობს. ჩემი აზრით პარლამენტის, ანუ პარლამენტის დატოვება და საბოტაჟი თუ ეს კრიზისი, რომელიც ჩვენ ჰქონდა, დავასრულეთ ზუსტად იმ დოკუმენტის მეშვეობით, რომელზეც ქართული მოცემა დღეს თქვა უარი. და მე საერთოდ არ ვუძნობ ახლა აუცილებლობას იმაში, რომ მე ესეთი რადიკალური გადაწყვეტილება დაუფიქრებლად მივიღო. ანუ კარგად დავფიქრდები, დავაკვირდები პოლიტიკურ სპექტს, დავაკვირდები მართლა რას გულისხმობს ქართული ოცნება, მაგალითად საკონსტიტუციო ცვლილებას, ბარიერის 2%-ამდე დაწევის შესახებ. ის, ანუ რაღაც როგორც შეთანხმებას ინარჩუნებს თუ არ ინარჩუნებს, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ესეთი დეტალების გაგება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდე უცხოელი პარტნიორების დამოკიდებულება. ხოლო ამის შემდეგ მივიღებთ ჩვენ ჩემ მეგობრებთან ერთად გადაწყვეტილებას თუ რა სტრატეგიას ავირჩევთ უახლოეს პოლიტიკურ ცხოვრებაში. დიდი მადლობა. როგორც განვითარდება ვითარება. მადლობა ბატონო ვახტანგ ჩართვისთვის. გირჩის ერთ-ერთი ლიდერი დეპუტატი ვახტანგ მეგრელიშვილი საუბრობდა ჩვენ პირდაპირ ეთერში.